დაკავში რებული. უკანასკნელად სამშობლოდ ბოტანიკური ბაღის ნაწილობრივი რეაბილიტაცია გასული საუკუნის 70-იან წლებში ჩატარდა, თუმცა ბოლო წლებშიც და თუნდაც მიმდინარე წელს იგი განხორციელდა ბოტანიკურ ბაღში სხვადასხვა სახის სამუშაოები, თუნდაც ჩვენ ვიცით რომ აუში წყალი არ იყო წლების განმავლობაში, ეხლა არის, მაგრამ საკმარისი არ არის თავისთავად. წარმოგიდგენთ ამჟამინდელ მდგომარეობას ბაღის ტერიტორიის, ეს იმისათვის, რომ შემდგომში უკვე შევადაროთ, რა გვაქვს, რა არსებობს დღეს და რა გვექნება რამოდენიმე თვეში. აქ არის სხვადასხვა ტერიტორია, ისტორიული ნაგებობა და ამჟამინდელი მდგომარეობა. აქ მდგომარეობა ცოტა შესწული არის, მაგრამ საერთო ჯამში აქ ბევრი რამ შეიძლება. შემუშავდა დადიანების სასახლის ბოტანიკური ბაღის სარეაბილიტაციო სამუშაოების საპროექტო სახელდაკვეთილი დოკუმენტაციების გეგმა, რომელიც შედგება შემდეგი ნაწილებისაგან: კონსერვაციის გეგმა, ჩარევის სახელმძღვანელო პრინციპები, სახელოვნებაში უცოდნეო ისტორიული კვლევა, საინჟინრო კონსტრუქციული დასკვნა მდგრადობაზე, საინჟინრო გეოლოგიური კვლევა, ტოპო გეოდეზიური სამუშაოები, საინჟინრო კომუნიკაციების წარმომარაგება, საინჟინრო კომუნიკაციები, ასევე ელექტრომომარაგება, არქიტექტურული კვლევა, არქეოლოგიური დასკვნა, დენდროლოგიური კვლევა და მცენარეთა საფარის ინვენტარიზაცია, შენობის მდგომარეობის შეფასება, ჩასატარებელი სამუშაოების ჩამონათვალი, ხარჯდაცვა, სარეაბილიტაციო სამუშაოების ორგანიზების გეგმა, გრაფიკი. რაც შეეხება დენდროლოგიურ სამუშაოებს, აქ გათვალისწინებულია გარემოს პირობების შესაბამისი ის მცენარეები, რომელიც შემდგომში, რომელსაც არ გაუჭირდება ადაპტაცია. ეს გახლავთ ფოტომასალა, აი აუზის ცენტრალური აუზის მიმდებარე ტერიტორიის მოპირკეთება მთლიანად საფეხმავლო ბილიკები, იქნება განათება, მუსკამები თავისთავად და მინდვრის საფარი. ბაღის რეაბილიტაციის ადმინისტრაციის შენობის ნაწილი. ისიც ეს შენობა, რომელიც ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, მაგრამ უკვე განახლებული ვარიანტი ეს გახლავს. ამ შენობაში განთავსდება აქ ჯერჯერობით მსჯელობა საგამოფინო დარბაზი, ადმინისტრაციის, თავისთავად ეხლა ადმინისტრაციის მეორე სართულზე განთავსდა. თანამშრომლები აქ იმუშავებენ და სხვა დანიშნულებაზე შეიძლება მერე ერთად ვიფიქროთ და ერთად. საკონფერენციო დარბაზია. საგამოფინო სამი გამოფენაც და ასევე კონფერენციების ჩატარება, კი ბატონო. ეს არის კაფედერის პროექტი, რომელიც განთავსდება იგი შესასვლელიდან მარჯვენა მხარეს. ყოფილი ადმინისტრაციის შენობა. სამხრეთ-დასავლეთ ნაწილი. ის არის ესე იგი საინფორმაციო ჩიხური, რომელიც ასევე სადაც იქნება დაცვაც განთავსდება. ეს თავდაპირველ პროექტში გათვალისწინებული არ იყო. აქ ყოფილი კეთილმოწყობა ისტორიული შენობის, ისე რომ ძირითადი ის სახე, რაც არის ეს შენარჩუნებული, საბოლოოდ ისე იგი დარჩება. კონსერვაცია და დარჩება.